გამარჯობა, მე ვარ ტატო. წინა ვიდეოში მე თქვენ წარმოგიდგინეთ აი ამ დინამიკის აწყობა, კაბინეტის შეჭედვა, კონფიგურაცია და დინამიკის ჩაყენება. ხოლო დღევანდელ ვიდეოში მე დღეს თქვენ წარმოგიდგენთ აი ამ ძალიან მაგარი დინამიკის გადახვევას, რომელსაც აქვს პრობლემა და ჩვენ ახლა ერთად ნახავთ თუ რა პრობლემა აქვს აი ამ ბასავიკს. ეს არის subwoofer დინამიკის სპიკერი, გახლავთ 18 ინჩიანი. მოკლედ წავიდეთ და ვნახოთ თუ რა შეიძლება ჭირდეს აი ამ დინამიკს. ეს რიგში არის წინააღმდეგობასაც გვიჩვენებს. ეხლა კი მოდი ვნახოთ როგორი ხმა ექნება უკვე გამაძლიერებას. ეხლა მე განახებთ თუ რა პროგრამაში ვამოწმებ დინამიკს. აი აქ არის გარკვეული სიხშირეები და ამ სიხშირების მიხედვით მე შევამოწმებ მას. ნუ ეს არის მაღალი სიხშირე, ჩვენ გვინდა დაბალი. აი 17 ჰერცი. საერთოდ მოძრაობა არ არის. მოკლედ ამის დიფუზორი არის გაჭედილი და საერთოდ აი როგორი ხმა აქვს მოძრაობაზე. დიფუზორის პრობლემა. აი
როგორც იქნა დავშალეთ და ვიწყებთ ახსნას. Ё-моё. ეხა ერთადერთი რა შემიძლია ვივარაუდო არის ის რომ დინამიკი არ იყო კაი დაცენტრებული და არის ქარხნული წუნით. სულ ახალი დინამიკი იყო ფლობელმა ვისგანაც წამოვიღეს დინამიკი, მითხრა რომ 5-დან ამოვიღეთო და ჰქონდა პრობლემაო. მათ ეგონათ რომ ტრანსპორტირების პრობლემა იყო. ეხლა მე რო ვხედავ ტრანსპორტირების პრობლემა არანაირად არ არის. არც დანაცემი არის რამე. იდეალურ მდგომარეობაში არის დიფუზორი. ეხლა უკვე მოძრაობს, ნახეთ? ეხლა ვის გადამჩენია მუსიკა შევერთო და ნახოთ დინამიკი როგორ იმოძრავებს. თუ ყველაფერი ნორმალში იქნება, მე ამას თავიდან დავაცენტრებ და უკვე იქნება იდეალურად კარგი. შემიძლია გენერატორზეც უკვე დაბალი სიხშირე გავუშვა და შევამოწმო დინამიკის მდგომარეობა. მოდი ახლა დავაერთოთ პირდაპირ მუსიკა ამ მდგომარეობაში როგორც არის ეს. პირდაპირ ასე დავაერთებ. როდესაც მე ეს დინამიკი ვნახე, მისი დიფუზორი იყო გაჭედილი, ვერ მოძრაობდა, სიხშირებს ვერ გამოსცემდა, შესაბამისად დაბალ სიხშირეზე ბასის საერთოდ არ ჰქონდა. ჩემი ვარაუდით, მეგონა რომ იყო გადანახურები და თვითონ ხვია მორყეული იყო და ამან მოახდინა დიფუზორის გაჭედვა, მაგრამ როდესაც დავშალე, აბსოლუტურად ეგეთი რამე არ იყო. თვითონ დიფუზორი ძალიან კარგ მდგომარეობაშია. ხვია დაზიანებული არ არის და გაწეული არ არის. თვითონ დიფუზორი გახდათ დეცენტრირებული, ამიტომ მისი მოძრაობა ვერ ხდებოდა. ამიტომ მე შევეცდები ხა თვითონ ეს კეპი, ქუდი, შუაგული მოვჭრა, რომელიც იცავს ყველისაგან. მოვჭრი და მოვახდენ დიფუზორის დასმას და ცენტრებას. იდეალურია.
დავტესტოთ. მოდი ახლა უკვე გადავიდეთ ჰერცებზე. და მოდი ახლა ვნახოთ როგორც თავიდან შევამოწმეთ 17 ჰერცზე თუ რას ისამს. ჩართულია. უკვე იდეალურად მოძრაობს. არანაირ დაბინძურება არ აღენიშნება. დავაკვირდეთ. მოდი შევაჯამოთ დღევანდელი ვიდეო. ეს დინამიკი, რომელიც ჩვენ განმოგვეცა, იყო ქარხნული წუნით, მისი დიფუზორი ვერ ვიბრირებდა, ვერ მოძრაობდა, ამიტომ ჩვენ ის დავშალეთ. რატომღაც მეგონა თუ ხვია იქნებოდა დაზიანებული, მაგრამ ხვია იდეალურად იყო შენარჩუნებული. მოვხსენით მისი დიფუზორი, დავაცენტრეთ მაგნიტის გარშემო და შემოვწერეთ. როგორც თავდაპირველად გავტესტეთ მუსიკაზე და დაბალ ჰერცზე, იგივენაირად გავტესტეთ მუსიკაზე, გავუშვით დაბალი ჰერცი 17 ჰერცზეც ვამუშავეთ და დიფუზორი იდეალურად მოძრაობდა. შემდეგ ვიდეოს რაც შეეხება, მე ამ დინამიკს ავუწყობ კაბინეტს, თავისი ლაბირინთით, საღმისზე გათვლილი კაბინეტი იქნება, რომელიც იქნება პასიური დინამიკი, ანუ შიგნით უსილი წელს არ ჩავამონტაჟებთ, ასე რომ გამოიწერეთ არხი და ვნახოთ თუ როგორი გამოვაგვი ამ დინამიკის კაბინეტი. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, შეგიძლიათ კომენტარები დაწეროთ, ასევე არხი გამოიწეროთ. მომავალ შეხვედრამდე.